IMDb 2019 წლის საუკეთესო ფილმები და სერიალები დაასახელა. ვებგვერდმა საუკეთესოები ონლაინ მონიტორინგის შედეგების საფუძველზე გამოავლინა. გაირკვა, რომ ყოველთვიურად ვებპორტალზე 200 მილიონზე მეტი მომხმარებელი შედის. საუკეთესო კინოფილმმა ჯოკერი დაასახელდა. ათეულში ასევე კვენტინ ტარანტინოს ერთხელ ჰოლივუდში. შურის მაძიებლები დაასასრული. კაპიტანი მარველი, ის, ნაწილი მეორე, მეფელომი, ადამიანი უბობა სახლიდან შორს, ალიტა, ალადინი და ჩვენ. საუკეთესო სერიალების კატეგორიაში პირველობა არავის დაუთმო სამეფო კარის თამაშებმა. სამეულში ასევე ჩერნობილი და ძალიან უცნაური საქმეები მოხდა. Netflix-ი Paul McCartney-თან თანამშრომლობისთვის ემზადება. მულტიმედიური კომპანია Paul McCartney-ის საშობაო რომანით High in the Clouds დაინტერესდა. ანიმაციური ფილმის რეჟისორი ოსკარის ნომინანტი Timothy Reckardt იქნება. ფილმში საუნდტრეკებად თავად მუსიკოსის კომპოზიციებს გამოიყენებენ, რომელიც ანიმაციის პროდიუსერად მოიხსენიება. შეგახსენებთ, რომ წიგნი High in the Clouds 2005 წელს გამოიცა. მასში პატარა ციკლის თავგადასავალია მოთხრობილი. ანიმაციური ფილმის პრემიერის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ჩობა ახალი წლის მოახლოებასთან ერთად მსოფლიოს ვარსკვლავები ერთმანეთის მიყოლებით საშობაო კომპოზიციებითა და ვიდეოკლიპებით გვანებიურებენ. აღსანიშნავია, რომ კანადელ მომღერალს ბრაიან ადამს წინა საშობაო განწყობის შექმნა მშვენივრად გამოუვიდა. გრემის მფლობელმა ვარსკვლავმა კომპოზიციაზე Christmas Time გადაღებული კლიპი გაავრცელა. სიმღერა ამავე სახელწოდების საშობაო ალბომშია შესული, რომელიც ნოემბერში გამოვიდა. კრისტინა აგილერამ ტურნეზე Extra დაასრულა. უკანასკნელი შოუ არტისტმა მექსიკოში გამართა და საზოგადოებაში აღფრთოვანებაც გამოიწვია. 18 დეკემბერს ორი შვილის დედას 99 წელი უსრულდება. ვარსკვლავი იუბილემდე ერთი კვირით ადრე ინსტაგრამის საშუალებით საკმაოდ პიკანტურ ფოტოებს გვიზიარებს, სადაც ყვითელი კომბინეზონი აცვია, რომელსაც ღრმა დეკოლტე აქვს.